გარჯობა მეგობრებო, დაგემოდით. შედოსე მოგი ბრაუზარს ვეთეოდით. დღეს ჩვენ გვექნება 18 ბოქსის გახსნა. აი ეს 1 მეგა და რავი დავიწყოთ. არ და გავიწყდეთ არხის გამოწერა ვიდეოს და ლაიქება. და რავი. იმედია გამოიწერთ არხს. გამოიწერდება. ოპა, პირველი რეში ბარლი. წავიდა ძალიან კარგი. იმედია მეგაში რამის დააგდეს მაინც. პიკი, არაფერი. 66. აი ახლა უნდა დააგდოს რამე. 1, 2, 3. 54. არა. ძალიან ცუდი. აი ახლა უნდა დააგდოს რამე. კიდე 1 ბი არ. მეტი არაფერი არ გვაქვს. აუ, რასწორად გავხსენე. და ეს 35 გაძლი რომ მოიგდავლოთ. ნები მე ამოვიდეს მეთქი და 4 კლიკიო. 4 კლიკი მეგა ბოქსმა და ეგ იმიცეთ. თქმა უნდა მაქსის. მაქსი და არაფერი მაქსის გარდა. ერთი პროგლი დავაგდეთ ბრაულ ბოქსში. უი მე არა. არა მაქსის გაძლიერება მინდებურად 7-ზე. ცოტაზე მაქსის 7-ზე გადავიდა. ძალიან კარგი. ფული აღარ მაქვს ბრატ. ძლი. ის კიდე გაჯეტი გავხსენე. ძალიან კარგი. ახლა კიდე ვითამაშებით ბრაულ ბოქსს, შესარჩევ მაპს და დაგვიგონებით უკვე თამაშიდან. დავრუნდი იგი თარიანი პრიმო, ედგარი და მესამე არის კოლტი ხო. ჩვენ კიდე ძალიან კარგი თიმი გუნდი ვართ. აქ გავანადგუროთ უნდა მეთქვა, მაგრამ ვერანაირად რაც ნონის ახალი გაჯეტი აქვს. ну вот я мохвадро сегрева и мохнедев да мохвадро кидевац моди нани чавто цавида ахоно роден голи брат ауигат замоводит гавитанит уна ара гавитат ара ушос э одиок кабака ну ასე კოლტი მოუკალით. ასე კიდე ავაგროვ ბოქსებს და თუ გინდა თუ არ გამოტოვო ბოქსორინგი. ხო. გამოიწერთ არხი და გავტივე ძალის გულები. სუ მეტია ფერი არ უნდა. იზი. ახლა თუ თქვენი დახმარებით უნდა ავიქაჩო ვარ დამწყები იუთუბერი და რო ავიქაჩები უკვე ჩულებრივად გამოიწერენ არხს. ეს ასე მაქსით ეს ხელი. ხა ტელეფონი უნდა უჭიდო. ხო. დღესათვის ის იყო მედი არ დაგვიწერა და არხის გამოწერა. ამდენს და ლაიქება ძალიან დიდი თხונה რო გამოიწერეთ აქტიური ზარისკლაკი და კიდევ იქნება გახსნები. აბა ჰე და აბა ხო. Peace.